დაძისათა და სულისაც მილდისა ჩვენთან არის მერტი ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძმანო და დანო ყველას გილოცავ დღევანდელ დღესასწაულს დღეს ეკლესია აღასრულებს სენებას წმინდა დიდუნდელმთავრის ნიკოლოზის საკულოდ მოქმედის წმინდა ნიკოლოზისადმი დამოკიდებულება განსაკუთრებული არის ეკლესიაში და ეს დამოკიდებულება დაფუძნებული არის იმაზე, რომ ყველას მიგვაჩნია, რომ წმინდა ნიკოლოზი არის სწრაფ შემწე, განსაცდელში, მწუხარებაში დამხმარე. ის ითვლება მგზავრობაში ყოფდა ფარველად, ბავშვების ფარველად, შემწედ ცხოვრებისეულ განსაცდელში უსამართლოდ დასჯილი ან ცილის წამებით დადანაშაულებული ადამიანის შემწე და დამხმარე. ასევე წმინდა ნიკოლოზი ცოდვილთა გამოსწორებაზე მზრუნველი წმინდანი მიიჩნევა. ყველა წმინდანი, რა თქმა უნდა, ამ თვისებით ხასიათდება, მაგრამ არის ასეთი ისტორია, რომელიც მინდა მოგიყვეთ, რომელიც ეხება ერთ ადამიანს, რომელიც იყო დაკავებული ესეთი არასწორი ცხოვრების წესით, ჩადიოდა ცოდვას, ეს ადამიანი იპარავდა და ქურდობდა და ერთ-ერთ ამ ადამიანს ასეთი ის ჰქონდა წესად, რომ როდესაც რაღაცის მოპარვას დააპირებდა, მიდიოდა ეკლესიაში და წმინდა ნიკოლოზის ხატის წინ ანთებდა სანთელს. მერე დანაშაული ჩადენის შემდგომ ისევ მივიდოდა, ისევ დაანთებდა სანთელს და თითქოს ამით აკომპენსირებდა იმ თავის ცოდვას, რაც სინამდვილეში არ არის მართებული და სწორი, იმიტომ რომ ცოდვა ძიმე არის, ცოდვად რჩება და სინანული, როდესაც ადამიანი გამოხატავს სინანულს, ეს სინანული მოიცავს ცოდვის დატევებას, ცოდვის ისეთივე ძალითა და ისეთივე სიმძაფრით და რაოდენობით არ განმეორებას და ეს ადამიანი რაღაც თითქოს თვით აი ამ სანთელის დანთებით, ანუ რომელშიც რაღაც თანხას იხდი და შეიძლება ეს სანთელი ყოფილიყო კიდევაც რაღაც ისეთი დიდი ზომის და უფრო მეტი ღირდა ვიდრე მცირე ზომის სანთელი და თითქოს აი ამით აკომპენსირებდა თავის დანაშაულსო და სინდის იმშვიდებდა. და აი ერთხელ როდესაც მან დააპირა რაღაც ახალი დანაშაულის ჩადენა, მივიდა ტაძარში წმინდა ნიკოლოზის ხატთან, დაანთო სანთელი, დაბრუნდა სახლში და დაწვა დასაძინებლად და ღამე ჰქონდა ასეთი ჩვენება. წმინდა ნიკოლოზი გამოეცხადა მას და უთხრა შემდეგი, რომ როგორცო შენი ქმედებაო, შენი მოქმედებაო, რომელსაც იდენო არისო ღვთის წინაშე, ცოდვაო და სიმყრალეო,
ისევე ყარსო შენს მიერ დანთებული სამთელიო ჩემ წინაშეც. და თუ არ დაუტაებო ცოდვასო, მაშინ ღვთის წინაშე ვერასოდეს ვერ გამართლები. და აი ასე გამოასწორა მან აი ეს ქურდი ადამიანი მიუთითა მის ცოდვაზე და ამ ადამიანმა შეინანა დატოვა დაუტევა ცოდვა და უკვე მის მიერ დანთებული სანთელი ემსახურებოდა სინანოს, ემსახურებოდა ცხოვრების გამოსწორების ვედრებას. და აი ამგვარად აი წმინდა ნიკოლოზი აი ყველა ცხოვრებისეულ ვითარებაში შემწედ ითვლება როგორც მოგახსენეთ აი ეს მის ცხოვრებაში არის ის როდესაც უდანაშაულოდ გამწყურებულ ადამიანებს გამოექმაგა და გამოცხადებითად ჰქონდა იმპერატორის ჩვენება რომ ეს ადამიანები არიან უდანაშაულონი და წმინდა ნიკოლოზი იყო ამ გამოცხადებაში მის ცხოვრებაში არის ეკლესიის დაცვა, როდესაც ის წინ აღუდგა მწვალებლობის გავრცელებას და ამხილა არიოზი ეს მწვალებელთა თავი მის ცხოვრებაში არის როგორ შეეწია ის სრულიად უჩუმრად ისე რომ ვერც კი მიხვდა ადამიანი საიდან იყო მისთვის დახმარება გაწეული საჭირო სახსარი მისი ქალიშვილების დასაოჯახებლად და ეს მრავალი ისტორია წმინდა ნიკოლოზთან დაკავშირებული როგორც მის სიცოცხლეში ასევე მისი გარდაცვალების შემდგომ ისტორიები როგორც მოგახსენეთ დახმარების, შეწევნის, ნუგეშის ცემის, დიდზე, პატარაზე, ავამტყობზე, განსაცდელში მყოფზე და ამიტომაც აი წმინდა ნიკოლოზისადმი დამოკიდებულება არის განსაკუთრებული მორწმუნე საზოგადოებაში. ყველა ველოდებით მის დახმარებას, მისგან მფარველობას და ისიც არ აყოვნებს, ისიც გვეხმარება ღმერთი მისი მეოხებით ჩვენ გვაძლევს საშველს, გვაძლევს ნუგეშს, გვაძლევს შეწევნას ცხოვრებაში. და აი ამიტომაც ქრისტეს მიერ საყვარელნო ჩვენ აი მორწმუნე ადამიანები არასოდეს არა ვართ მარტონი. ჩვენ მორწმუნე ადამიანს არ შეიძლება რომ უიმედობა დაეუფლოს, შეიძლება რაღაცა სიმძიმე შემოვიდეს გულში, შეიძლება რაღაცა თქვას რომ ისეთი გული გაუტყდეს რაღაცაზე და თქვას რომ აი რა არის ასე რატო ხდება ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ აუცილებლად თუ მან თავისი გული, გონება, სული მიმართა ღვთისკენ, როგორც მორწმუნე ადამიანმა, აუცილებლად ის მიიღებს ნუგეშს. მიმართა წმინდანებისკენ, მიმართა ანგელოზებისაკენ და აუცილებლად ის საშველს პოებს და ნებისმიერი ცხოვრებისეული სირთულიდან ის დაინახავს გამოსავალს, დაინახავს რომ ცხოვრების გაგრძელება შესაძლებელი არის. რომ ცხოვრება ამით არ სრულდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ამ წუთის სოფლის შემდგომ ჩვენ გველოდება კიდევ უფრო დიდი, უფრო საოცარი და გამოუკლეველი სამყარო, სადაც არიან ღმერთი, სადაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია, სადაც ანგელოზები და წმინდანები იმყოფებიან და ასე რომ აი ჩვენ მორწმუნე ადამიანები დედამიწაზე კი ვართ, ცხოვრობთ დედამიწაზე, მაგრამ ჩვენი
გონება აი მიღმურ სამყაროშიც არის ვისი მეტად, ვისი ნაკლებად, მაგრამ მიღმურ სამყაროშიც არის და ჩვენ აი ამგვარად ამ წუთის სოფელს და მის სიბოროტეს და განსაცდელს არა მხოლოდ ძლევთ, არამედ განყენებულადაც კი უყურებთ ცოტა და ვემზადებით, რათა სამუდამო სამკვიდრებელი დავემკვიდროთ მარადისობაში. და ამაში გვეხმარებიან, როგორც უკვე აღვნიშნეთ, წმინდანები. ასე რომ ქრისტეს მიერ საყვარელნო ხშირად მივმართოთ ჩვენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, ანგელოზებს, წმინდანებს და ისინი მზად არიან და მოხარულნი არიან ჩვენი დახმარების. მთავარია ჩვენ გვინდოდეს და მივმართოთ მათ. და ზოგჯერ ისე არის, რომ თითქოს აი ადამიანი მიმართავს, მაგრამ საშველი არ არისო და ფიქრობს, რომ აი რა არის, არაფერი არ ხდება ჩემს საშველად. მინდა გითხრათ, რომ თუ ადამიანმა ცოტა ხანი დაიცადა, ის მიხვდება, რომ საშველი იყო მის ცხოვრებაში, მოვიდა ის საშველი აუცილებლად და მართლაც იმ სიტუაციაში ყველაზე უკეთესი გამოსავალი იყო თუ როგორ განვითარდა სიტუაცია. აი ზოგჯერ მე მგონია, რომ ეს ასე უნდა იყოს, მაგრამ არ გამოდის ისე როგორც მე ვფიქრობ და რაღაც ვითარება სხვაგვარად წარიმართება. გადის დრო და ხვდები, რომ ვითარების ამგვარი წარმართვა იყო საუკეთესო გამოსავალი ჩემთვისაც და თვითონ მდგომარეობისთვისაც. და ესე იგი აი ჩვენც აი ზოგჯერ არ ყოფნის ამისი მოთმინება და ამისი სიბრძნე არ ყოფნის, რომ ვითარება აი დავინახოთ სრულყოფილად მისი შემდგომი პერსპექტივაც ზევიდან დავეხანახოთ, ასე როგორ შეიძლება, რა შეიძლება მოიტანოს ამა თუ იმ შემთხვევამ და მდგომარეობამ. წმინდანები ხედავენ, ღმერთი ხედავს და ჩვენ კიდევ ვისწავლოთ მათი ნდობა ქრისტეს მიერ საყვარელო. ჩვენ კი გვაქვს სარწმუნოება, აი ურწმუნო ადამიანები არა ვართ, მაგრამ აი ნდობა გვიჭირს ჩვენ ღვთისა და მისი განზრახვისა ადამიანისა. აი ეს ნდობა უნდა ვისწავლოთ ჩვენ და როგორც კი ვისწავლეთ, მაშინ დავინახავთ, რომ ღმერთი მხოლოდ კეთილს ზრახავს ჩვენთვის. მხოლოდ კეთილის სურს ჩვენთვის. და ყველას გისურვებთ, რომ წმინდა ნიკოლოზის მეოხებით ღმერთმა სიკეთე განიზრახოს ყველა თქვენგანისათვის. ღმერთმა დაალოცვები გამხდეთ.